ცენტრის დირექტორი. რაც შეეხება ეს კიდე ჩვენი მეგობარი ხო გაიცანი? ძალიან კარგი გოგო, რა ქვია? ხატია. ხატია არის ძალიან კარგი გოგო. ეს ტრაფარეტი ჩამოხსენი შალვა გაამართლა თუ ვერ გაამართლა მაგ ტრაფარეტმა არ ვიცი და ნინი იაშვილი ხო? ნინი იაშვილის ტრაფარეტს გააკეთებ ხვალვე. მობრძანდით. ეს არის ნინი თქვენი კაბინეტი და ძალიან მნიშვნელოვანი კაბინეტია, ახალი კაბინეტია და დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ გოგო ბიჭებთან არასდროს პრობლემა არ გექნება. ეს არის შენი უშუალოდ კაბინეტი, სადაც შეგიძლია სტუმრები მიიღო, სამუშაო კაბინეტი თქვენ ყველას გაქვთ, რასაც ქვია სამუშაო კაბინეტი. კოტე პატარა ბიჭი იყო, გავიცანი, 18-ის ხო ხარ? 18 წლის იყო კოტე გავიცანი სადღაც და დამიპირისპირდა. მე შტერი არ მიყვარს. ვინც არ უნდა იყოს, ყველაფერზე რომ მოყვება. კოტე ვიღაცასთან იყო რაღაცა საქმეზე. ქუთაისში ცხოვრობდა, თბილისში სწავლობდა და კოტე მოყვა ვიღაცას რაღაცა ტენდერზე იყო თუ რაღაცა იყო და კოტე რაღაცაზე დაგვიპირისპირდა და მომეწონა კოტე და მერე როცა უკვე უმაღლესი სასწავლებელი დაამთავრა, დავმეგობრდით, დაუძმაკაცდით და უკვე ერთად ვართ რამდენი ხანია და კაცს ამოდენა ცენტრი ჩავაბარე. მთელ საქართველოში არის კოტე მათე მოტორსის კი არა, ყველაფერი მაგაში შემოდის, გარკალაიას გრუპი და ასე შემდეგ. ეს კიდევ ნინი შენ ერთი თვის განმავლობაში სწავლობდი თუ საიდან შემოგვყავდა ჩვენ ავტომობილები. ეს მთავარი მისია არის იმპორტი ავტომობილების, ამ იმპორტში გაამართლო. კიდევ ერთჯერ გილოცავ ამ სერიოზულ პასუხისმგებლობა უფრო მეტია ვიდრე თანამდებობა. ამიტომ ამ თანამდებობას გილოცავ და მე დარწმუნებული ვარ, რომ პასუხისმგებლობით მოეკიდები და ყველაფერი კარგად იქნება. კოტე, აგერ როგორც ანი აი ამ პატარა დროის განმავლობაში შეგვაყვარა თავი, დარწმუნებული ვარ, ისე იქნება ნინიც და თქვენ იცით, მთელი ერთი წიგნში წავიკითხე თუ ერთი გადაცემა იყო, მთელი საქართველო ჩვენ უნდა ვიყოთო, ხო? მთელი საქართველო ჩვენ უნდა ვიყოთ და მოტივაცია მინდა მივცეთ ახალგაზრდებს, რომ ყოველთვის შეიძლება შრომა და შრომა რომ არის დაფასებული. შრომა თუ არ გიყვარს, ყოველთვის იქნები დაუფასებელი. აბა, გისურვებთ წარმატებებს, გისურვებთ თქვენც წარმატებას და დარწმუნებული ვარ, ხვალიდან უკვე ოფიციალურად ნინი თქვენთან ერთად შეუდგება სამსახურს. დათო, დიდი მადლობა. წარმატებები ნინის.